მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate, როგორც იცით, ყველამ დღეს შემოგთავაზებთ Clash Royale-ს, რომელიც დიდი ხანია უკვე არ გადამიღია და იმედია მოგეწონებათ და ლაიქეთ ეს ვიდეო, რა თქმა უნდა, რომ გამოვიდეს მალე ახალი ვიდეოები, თქვენზეა დამოკიდებული ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, და დღეს ჩვენ უნდა ვითამაშოთ ახალი ჩელენჯი, რომელიც გამოვიდა დღეს, რა თქმა უნდა, Barbarian Barrel-ის ჩელენჯი, ახალი კარდია და საკმაოდ საინტერესო კარდი ჩანს. ნახოთ, როგორ გამოგვადგება შეტევებში, დავიწყოთ და გავაკეთოთ რამოდენიმე შეტევა და იმედია მოიგებთ ამ შეტევებსაც. ცოტა ხმა მაქვს ხვანაერი, იმიტომ რომ გაციებული ვარ და იმედი არ შეიმჩნევ. თავერჩიოთ ჩვენი ახალი კარდი, რა თქმა უნდა. ნახოთ შემდეგი რა იქნება აქ, რა თქმა უნდა. Electro Wizard-ი ავირჩიოთ, ჩვენი საყვარელი ლეგენდარი კარდი, აქ Lumberjack-ი ავირჩიოთ და ბოლოს ავირჩიოთ ჩვენი გოლემი, რომელიც გამოგვადგება, რა თქმა უნდა, შეტევების გასაკეთებლად. ნახოთ რა იქნება, დაიწყება სულ მალე ჩვენი შეტევა, იმედია მოიგებთ ამ ყველაფერს და რავი, ნახოთ როგორ განვითარდება სიტუაცია. თავიდან ყავს აქ, რა თქმა უნდა, ჯობია დავსვათ თავიდან Goblin Hat-ი, იმიტომ რომ სხვა გზა არ არის, ასევე შეგვიძლია გაგოშვა Lumberjack-ი, მაგრამ ჯობია დიმეიჯი მიაყენო ჩვენმა გობლინებმა და ნახოთ რას მოიმოქმედებს. როგორც ხედავთ, დასვა კოლექტორი, რომელიც არის საკმაოდ უაზრო კარდი, მე ასე იმაჩნია მე პირადად, და ნახოთ აქ რას იზავს. ჯერჯერობით არაფერს არ გვისვამს და მოდით ჩვენ გავუშვათ Lumberjack-ი, აქ გამოიყენა Poison-ი, რომელიც რა თქმა უნდა დიმეიჯს მოაყენებს ჩვენს Tower-საც და აქ საკმაოდ კარგად გადადიოდა შეტევაში, მაგრამ Executioner-ი დაგვისვა, რომელიც თითქმის მოკლა, ძალიან მაგარია, თითქმის მოკლა ჩვენმა Lumberjack-მა და აქ ბარელი გამოგვადგება ჩვენი გობლინ ბარელი, ჩვენი ახალი კარდის მსგავსი და რა თქმა უნდა აქ უნდა დავუსვათ Electro Wizard-ი, რომ შევაჩეროთ Hog Rider-ი. მეგობრებო, დიდი მადლობა ყველას, რომ აი ეს ჩვენი ახალი კარდიც, მოდით გავუშვათ და იქნება მოკლაშს ეს Ice Spirit-ებია კი, Ice Spirit-ი კი არა, Spirit-ები უბრალოდ. აქ გადავდივართ ჩეტევაში, როგორც ხედავთ და ნახეთ მეგობრებო, რამხელა დიმეიჯი მივაყენეთ. ეს თამაში რა თქმა უნდა მოგებულია, ნახეთ შემო მეგობრებო. ძალიან მაგარია, ძალიან გამოგადგა. როგორც ხედავთ, მარჯვენა towers-ზე დაუტოვეს სულ რაღაც 259-ზე, რაც მართლა მაგარია, მართლა ძალიან მაგარია. სპეარ გობლინები გაუშვათ აქ და ჩვენი ახალი კარდი გამოგადგა სხვათა შორის, საკმაოდ დიდი დიმეიჯი მიაყენა მან towers. ხო და რას ვამბობდი, მადლობა მინდა მოგიხადოთ, იმიტომ რომ დაუდე ვლოგი, ასე რომ ვთქვა, და ძალიან ბევრს მოეწონა, იმიტომ რომ მოაგროვა 1500-ზე მეტი ლაიქი, რაც ძალიან მაგარია. აქ გობლინ ბარელი გაუშვათ ისევ და ისევ. ხო, ძალიან ბევრს მოეწონა, ძალიან დადებითი კომენტარები იყო წამოსული, რაც ძალიან მახარებს. და რა ვიცი, მომავალში ასევე შეიძლება გადავიღო სხვა რაიმე ვლოგებიც, მომეცა იმედი. უბრალოდ ერთი ის არის, რომ არ მაქვს სტაბილიზატორი, რომელიც, ანუ დამეხმარება, რომ გადავიღო ვლოგები უკეთესად, როგორც იცით და დაინახეთ ცოტა კამერა ქანქალებს და ასე ვთქვათ, და არ იყო სტაბილურად, ასე რომ რა ვიცი, ნახოთ რა იქნება მომავალში. მინდა რომ რა თქმა უნდა თუ გადავიღე უფრო ხარისხიანი ვიდეოები გადავიღო და ხარისხიანი ვიდეოები შემოგთავაზოთ, მაგრამ ეს იყო უბრალოდ სამყაროლო ვლოგი, რომელიც რა თქმა უნდა არც თუ ისე ცუდი იყო და რავი, რამდენი ვილაპარაკე ამაზე. იმედია მოგეწონათ ყველას და თუ არ აქვთ ნანახი, რა თქმა უნდა გადადით და ნახეთ. და აქ უნდა გადავიდეთ ჩეტევაში, მარჯვენა თაუერი თითქმის აღებულია, როგორც ხედავთ, და 99-ზე აქვს დატოვებული და მოდით აქ დავუსვათ გობლინ ჰატი, რომელიც საკმაოდ კარგია, ასე რომ ვთქვათ, შეაჩერებს Hog Rider-ს, როგორც ხედავთ, აქ დასვა Hellspell-ი და მშვენიერია Hog Rider-ი მოკარით, აქ რა თქმა უნდა ვესროთ გობლინ ბარელი, რომელიც განადგურებს ასეთ დარეგით მარჯვენა თაუერს და ასეც არის კი, მშვენიერია, ძალიან მაგარია, აუღეთ მარჯვენა თაუერი და წესით უნდა მოიგოთ ეს შეტევა, იმიტომ რომ დარჩენია სულ რაღაც 17 წამი, უკვე 16 და რავი, უნდა მოიგოთ ეს შეტევა, რა თქმა უნდა, აქ Hellspell-ი და სამოდით გავშავთ ჩვენი ახალი კარდი, როგორც ხედავთ, ასე თუ ისე წინააღმდეგობა გაუწია და რავი, არც თუ ისე ცუდი კარდია, გეტყვით, არც თუ ისე ცუდი კარდია, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ გასაგებია, იმიტომ რომ ღირს სულ რაღაც 3 ელექსირი, როგორც ხედავთ, და გქონდა შანსი აგვეღო მარცხენა თაუერიც, მაგრამ უბრალოდ დრო აღარ გვეღო. Ну, მეგობრებო, გავაკეთოთ კიდევ ერთი შეტევა და დავწმუნდეთ, რომ ჩვენი ახალი კარდი არის უფრო საინტერესო. ნახოთ, როგორ გამოგვადგება და თუ მოწინააღმდეგეს აღმოვაჩინოთ, ნახოთ, როგორ გამოიყენებს ჩვენს წინააღმდეგ ამ ახალ კარტს. აქ ავირჩიოთ ჩვენი გობლინები, რა თქმა უნდა, ავირჩიოთ აქ მუშკეტერი, რომელიც ფიქრობ, რომ გამომადგება. ნახოთ, შემდეგი რა იქნება. აქ, მეგობრებო, ჯობია, რომ ავირჩიოთ ეს Royal Giant-ი, ფიქრობ, რომ უკეთესი იქნება და გამოგვადგება შეტევებში. აქ რაკეტა გვირჩევნია, იმიტომ რომ შეტევებში ოდესაც გადმოდის, თქვა, ბალონით, რომ გადმოვიდეს, აუცილებლად გავანადგურებთ ჩვენი რაკეტით და რა ვიცი, იმედია გამოგვადგება ჩვენი რაკეტა და ნახოთ, რას მოგცემს ჩვენი მოწინააღმდეგე. დავიწყოთ უკვე შეტევა. თავიდან ყვავს ჩვენი მუშკეტერი, ასევე პრინცესაცა ყვავს, ფაიერბოლიც გვაქვს. არც თუ ისე კარგი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ რაკეტა სრულიად საკმარისი იყო ამ ყველაფრისთვის. აქ რა თქმა უნდა მუშკეტერი გაუშვათ, რომ მოკლას ეს გობლინი, საკმაოდ დიდ დიმეჯს აყენებს ეს გობლინი, რომელიც გამოუშვა Dark Goblin-ი, კი Dark Goblin-ი, და ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო კარდია, ასევე ღირს 3 ელექსირი თუ არ ვწდები და საკმაოდ სწრაფიცაა, ამასაც გეტყვით. აქ გამოუშვა ახალი კარდი, რომელიც
კაია, სხვათა შორის გეტყვით, რომ ცუდი არ არის ნამდვილად, მაგრამ გასაგებელიც არ არის კიდევ და კიდევ გავიმეორებ. აქ საკმაოდ ბევრი დავაკელით, ჩამოუყვანეთ 1898-ზე, რაც ძალიან კაია ფაიერბოლი იქნებოდა აქ, რომ დიმეიჯი არ მოგვაყენოს. და მშვენიერია აქ აის ვიზარდი, რა თქმა უნდა, მოკვდება სულ მალე და იმედია ამ შეტევასაც მოვიგებთ. აქ პრინცესა ვნახოთ რას იზავს ჩემო მეგობრებო. ნახოთ, მშვენიერია ერთხელ ესროლა, მეორე ჯერაც კი ესროლა მშვენიერი და მესამედ ვეღარ მოასწრებს. არა, ვეღარ მოასწრო სამწუხაროდ, აქ მოდის ჩვენი აის ვიზარდი და მუშკეტერით იმედია შევაჩერებთ. და აქ გამოიყენა სამწუხაროდ, მეგობრებო, გამოიყენა აქ ჩვენი ელვა თუ რაც გინდა დაარქვით და საკმაოდ ადვილად მოკლა მუშკეტერი და თქონდა და დიმეიჯიც მოგვაყენა თავოვერზე, რაც ცუდია, იმიტომ რომ 1800-ით ჩამოგვიყვანა სულ რაღაც, რაც ცუდია, რა თქმა უნდა. აქ უნდა ვეცადოთ, რომ ავიღოთ მარჯვენა თავოვერი და მოდის აქ არჩერები. აქ არჩერებს რამე უნდა მოუხერხოთ, ჩემო კარგო ადამიანებო, გობლინები გაუშვათ, იმედია შეაჩერებს და ასევე გოლემიც მოდის, რომელიც ხშირად როგორც იცით ნიშნის ნერვებს, აქ გაგვიყინა სამწუხაროდ და ნახოთ ჩვენი აისფირითები რას იზავს. აისფირითმა ვერაფერი გვერაქნა, ვარა? What the fuck, ვერაფერი გვერაქნეს აისფირითმა და გადარჩა ერთი არჩერი. და მეგობრებო, ცოტა მიჭირს ლაპარაკი, იმიტომ რომ ძალიან ცუდა თავარ ყელი მტკივა საშინლად და ხმაზე ალბათ ამჩნევთ, რომ არა ვარ კარგად. და ნახოთ Royal Giant-ი გაუშვათ, მაგრამ მინდა და დამედო დღეს ვიდეო აუცილებლად, იმიტომ რომ Clash Royale დიდი ხანია. ნახეთ მეგობრებო, Clash Royale დიდი ხანია არ დამიდია და აქ რა უქნა ჩვენმა ახალმა ქარმა პრინცესას, როგორც ხედავთ, მოკლა უმარტივესად, ასე რომ რა ვიცი, მშვენიერია ძალიან კაი, იმისთვის ძალიან კაი, რაღაცნაირად ძალიან ცუდი. ასე რომ თქვათ, კარგად გამოიყენა ეს ახალი კარტი და ნახოთ აქ პრინცესამაც ჩვენივრად მოიგერია შეტევა, რომელიც მოდიოდა დარკა გობლინისგან, ასე რომ თქვათ, და აქ ისევ და ისევ გამოიყენა ბარელი და როგორც ხედავთ, მოკლა ჩვენი პრინცესა. აქ Royal Giant-ი დავსვათ, რომ არ გადმოვიდნენ შეტევაში ჩვენი მოწინააღმდეგეს ჯარი, ასე რომ თქვათ, და ნახოთ აქ რას ვიზავთ. რა თქმა უნდა, აისპირითები გაუშვათ, ფაიერსპირითები, აისპირიტი რატომ ამ ბოდიშით შემეშალა, გონებს წინაზე შემეშალა და აისპირითები თქვი, მაგრამ არა უშავს, თითქმის ერთნაირი მოვალეობა აკისრიათ მათ, უბრალოდ აისპირითი ყინავს. და ნახოთ აქ ისე და ისე Royal Giant-ის დასმა მიწევს და აქ უნდა მოიგერიოთ ეს შეტევა, რა თქმა უნდა, ფაიერბოლი აქ საჭირო და წესით ამიღებს თავერს აქ, რა თქმა უნდა, ფაიერსპირითებიც კიდე აისპირითს ამოგდი და გადავჭით შემო მეგობრებო, აქ დიმეიჯი მივაყენეთ ისევ და ისევ და არ უნდა წავაგოთ ეს შეტევა, ძალიან დაძაბული შეტევა, მუშკეტერი დავსვათ რა თქმა უნდა და დიდი დიმეიჯი მოგვაყენა 459-ზეა მეგობრებო, ჩვენი თავერი დარჩენილი 156-ზე უკვე და აგვიღო? არა, 18-ზე დაგვიტოვა, გვაქვს შანსი მეგობრებო, Royal Giant-ი გაუშვათ, აქ წესით არაფერი არ აქვს სასროლი და მოდით ვესროლოთ აქ ჩვენი რაკეტა. და რა მოხდა აქ? ავიღეთ ის. დაინახეთ. წამიწამზე მოასწარი, 18 მქონდა დარჩენილი თავერზე და მოიგეთ ეს შეტევა. რაღაც სასწაული შეტევა გამოგივიდა. ნუ დღეისათვის სულეს იყო, გავიგეთ თუ რა აქვს ამ რაძალა ამ ჩვენ ახალ კარტს, ბარბარიან ბარელს. გონებს შენიერი კარდია და ალაიქეთ ეს ვიდეო ისევ და ისევ და აბა მომავალ შეხვედრამდე, guys.